მოცემული გვაქვს რაღაც ჯამი, ანუ წკრივის ჯამი არის. ვიცით რომ ეს ჯამი არის კრებადი, დავუშვათ რომ კრებადია. და ვიცით რომ თითეული წევრი არის აი ამ ფუნქციის რაღაცა მნიშვნელობა, ანუ კონკრეტული n-ისთვის რა მნიშვნელობა აქვს ამ ფუნქციას, ხა? f1, f2, f3 ამას შემდეგ. და ამ ფუნქციას რაც შეეხება, ამ ფუნქციის შესაღები ვიცით, რომ ეს ფუნქცია არის უწყვეტი. ამ დადებითია და არის კლებადი კლებადი აი ეს სამი პირობა ადევს ამ ფუნქციას ანუ ჩვენს fx ახლა სტანდარტულად როცა გვინდა დავთვალოთ რაღაც წევრების უბრალოდ რაღაც მოსკრივის ჯამი და ამ დროს ეს მოსკრივი უსასრულო რამეა ნუ მარტივ შემთხვევაში შეგვიძლია რომ უბრალოდ ხელით დავთვალოთ ეს ყველაფერი მაგრამ ყოველთვის მარტივი არ არის ეს მოსკრივი და ზოგჯერ შეიძლება კომპიუტერი გამოიყენოს, ზოგჯერ შეიძლება მაიზდა მაიზვერს მაგანიშველოს, ასე რომ რაღაც ხერხები კარგია ვიცოდეთ, როგორ შეიძლება ზღვარი დავადოთ ზემოდან და ქვემოდან. აი ამ სკრიპტს ანუ თქვათ რომ აი ზუსტად კი არ ვიცი რამდენია, მაგრამ აი ამაზე მეტი ნამდვილად არ არის და ამაზე ნაკლები ნამდვილად არ არის. შეგვიძლია დავquot ეს სკრიპტი ორ ნაწილად. ერთი ნაწილი იქნება პირველი რაღაც არაოდენობა წევრების ჯამი, რაც ისეო ну ту ту вкад компьютер сіқане, ძალიან დიდი შეიძლება იყოს ეს კა. ესე იგი, ეს არის პირველი назили. აი ამ джаმის პირველი კაცალი წევრი, პირველი 1000, პირველი 100, პირველი 10000 ჰცია. და მეორე назили იქნება данარჩენი. ანუ данარჩენი უსასრულო რაოდენობა, მაგრამ ну უკვე, вкад 1000-ზე რომ ხარ, სასული ძალიან შეмცირებულია, ხო, მნიშვნელობა და ამიტომ данარჩენი ძალიან მცირე назилиს წარმოადგენს და იმის მიხედვით თუ რა გვიндай იყოს სიზუსტე, კას შევარჩევთ ეგრე. აა კა პლუს 1-დან დაიწყება უკვე კა პლუს მე ერთე წევრიდან ეს ჯამი უსასრულობამდე და ეს იქნება ისევ fn ახლა ესე იგი დავყავით სამ ნაწილად ერთად ორ ნაწილად ჩვენი ეს ჯამი რამენაირად თუ შევძელით რომ აი ამ ნაწილს ანუ ناشტს პრაქტიკულად ანუ remainder-ს უცხიენ ხომ და ერით აღნიშნავენ არა არა ეს რომ გავაოცოთ ცოტა უფრო კომფორტულად ბარემთან s გავუტოლოთ რაღაც ორ ჯამს პირველი არის პირველი k წევრის ჯამი და მეორე არის აი ესე. ერიც აღნიშნოთ ნაშთი, ინგლისურად remainder. ანუ პირველი კ ა წევრის შემდეგ ნაშთი არის ეს. თუ აი ამ ნაშთს რაღაცნაირად დაوادეთ საზღვრები, თუ განსაზღვრეთ, რა ზე მეტია, რა ზე ნაკლებია, მაშინ შეგვიძლია განსაზღვროთ ჩვენი თლიანი ჯამი წ. რა ზე მეტია და რა ზე ნაკლებია. ასე რომ მოდი წარმოვიდგინოთ, თქვაც აი აქ არის კ ა აქ არის კ ა + 1, აი აქა კ ა + 2 და ასე შემდეგ გრძელდება ეს. ანუ თქვაც მინდა განსაზღვრო, აი ეს როგორ გამოიყურება, ანუ капуს მე ერთე წევრიდან დაწყებული, მწკრივი როგორ გამოიყურება, ხო? და თქვაც ავაგე ესეთი ესეთი, ანუ მარジュნა მარკუთხედები. აი ასეთი სტილის, მარジュნა მარკუთხედები, რაც ნუ აგვიგია არაერთხელ. ეხლა პრაქტიკულად გვინდა წარმოაჩინოთ აი დარჩენილი მწკრივი რაც არის, აი ეს ნაშთი რაც არის, როგორ გამოიყურება ვიზუალურად, ხო? და ეს იქნება Оде, это огром субкац ознаменова jobia. Эс იქნება, ай ეს მარტკუთხედები ან მარტკუთხედების ჯამი იქნება, ай ამ ناشტის ტاولة ან ამ ამ დარჩენილი წევრების ჯამის ტاولة, ხო, მაგათი ვიზუალური გამოსახულება არის ეს. და ამ დროს თუ დავაკვირდი იმ ტერიტორიას, ასე ვთქვათ, იმ ფართობს, რაზეც, რასაც მიახლოვებას უკეთებს, ай ეს მარკკუთხედები და თუ შევხედე მცირად მაგ ფართობს, ეგ ფართობი იქნება მეტი, ხო? ანუ ეს ფართობი მოდი სხვა სხვა ფერით აღნიშნოთ, რომ გამოჩნდეს ცოტა უკეთ. ეს ფართობი, წელი აი ეს ფართობი, მნიშვნელობით იქნება უფრო მეტი, ვიდრე ამ ნაშთის მიერ მიახლოება, ხო? ესე იგი, ეს არის მეტი გამოდის, რომ შეიძლება დავწერო, რომ ეს ნაშთი r er q ნაშთი ნაკლებია ტოლია q-დან უსასრულობამდე ამ ფუნქციის ინტეგრალის fn df(x) უბრალოდ يعني წლიანი ფუნქციის ინტეგრალი არის ხო dx ანუ ამ მრუდის ქვეშ აი ამ გრაფიკის ქვეშ ზუსტად რა ფართობიც არის მაგაც ნაკლები არის salsaxat აი ეს მიახლოვებული მარკუთხედები ხო აი ესენი რაც აქ გვაქვს აშკარად უფრო ნაკლებ ფართობს გვაძლევს ხო ნუ ჩანს ეს ახლა რადგან დაავადეთ ერთი ზღვარი, კერძოდ ზედა ზღვარი რადგან დაავადეთ აი ამ კონკრეტულ სიĐiდეს შეგვიძლია ჩავწეროთ მაშინ რომ ვიცით რომ S აუცილებლად იქნება ნაკლებიან ტოლი. აი მე კეთ გადავწერო. S ნაკლებიან ტოლი იქნება S კას დამატებული აი იმ გამოსახულებაზე ინტეგრალი კ-დან უსასრულობამდე f(x) dx. ანუ რატომ? იმიტომ რომ S უდრის ზედა გამოსახულებას ეს არ გამოსახულებას შედის ერი, ერი ნაკლები ანტოლი ამაზე, ანუ S-იც ნაკლები ანტოლი უნდა იყოს, აი ამon გამოსახულებას. ეს ერთი მხარე, ეხლა მეორე მხარესაც შევხედოთ. ეხლა როგორი მე ქვედა ზღვარი დავადოთ, ხო? ასეთი ხრიკი შეგვიძლია გამოვიყენოთ მაგისტვის. აdoctype და ყველა ეს მარკ კუთხედი გადავწიოთ ერთით მარჯვნივ. მაშინ გვექნება, აი ეს აი ეს მარკ კუთხედი K-ზე რაც ავაგებთ, გვექნება K+1-ზე, ანუ კაპიტულ 1-დან ავაგებთ, ხო? ეს იქნება ახალი მარკ კუთხედი. შემდეგ ესეც გადავაჭოჭოთ თქვენ ერთზე და ეს იქნება ახალი მარკკუთხედი, კაპულზურზე აგებული. ეს იქნება ახალი მარკკუთხედი, არა? ეს იქნება ახალი მარკკუთხედი, რომელიც ავაგეთ კაპულს 3-ზე და ამავე დროს ანუ ყოველი მარკკუთხედი 1 1 ინტერვალით გადავაჭოჭოთ მარჯვრივ, ხა? და ყოველი მარკკუთხედი თუ გადავაჭოჭოთ მარჯვრივ, ახლა უკვე გამოგვდის მეტობი შეფასება, ხა? ანუ ყველა წერტილს რომ დააკვირდეთ, აი აი ეს ფართობი არის ჭარბი. აი ეს ფართობი არის ჭარბი. თვითონ მარცხუთხედი გადამეტები თაფასებს რაღაცა ფართობს, რაც მოქცეული არის აი ამ რუდის ქვეშ. შესაბამისად, თუ მე ავდექი და მოვძებნე, ანუ თუ მე თუ მე ეს ამ მარცხუთხედებით შევაფასე უკვე ეს ფართობი უფრო კ+1-დან, ამ შემთხვევაში შემიძლია ვთქვა, რომ იქნება გადამეტები შეფასება, გადაჭარბებით შეფასება. ანუ შემიძლია დავწერო რომ რკ ანუ ის ის იგივე მარკ კუთხედებია, ხო? ყვითლად ყვითლად რაც იყო დახატული, იგივე მარკ კუთხედებია შინაარსობრივად, უბრალოდ ლურჯად დავხატე რომ გავარჩიოთ და გადავაჩუჭე ერთით მარჯვნივ, მარჯვნივ. ანუ იგივე ფართობია ზუსტად. მაგრამ ვიცი, რომ მეტი უნდა იყოს კ+1-დან ინტეგრალზე. კ+1-დან ინტეგრალზე, აიქ თო წერ f(x) dx ანუ ესე იგი, ნაკლები არის კ და ნ ინტეგრალზე, იმიტომ რომ აშკარად ნაკლებობითაფასებს ფართობს, მაგრამ თუ კაპს ერთიდან დავიწყე დათვლა და იგივე ფართობი ავიღე ამ დროს მერკასი. მაშინ პირიგით მეტობით შეაფასებს ფართობს და შესაბამისად ამაზე მეტი იქნება. ანუ ესე იგი, მეორე ზღვარე რაც შეგვიძლია დავადოთ, ეს არის რომ მეტი ანტორლია აი ამ გამოსახულებაზე. ამას დამატებული ინტეგრალი კ+1-დან მოსასრულობამდე f(x)dx და შეგვიძლია გაერთიანებულობადაც გადავწეროთ ეს კა მოდი მაგის წერას ჯობია დააკოპირო ანუ ეს არის CD რომელიც არის მეტიანტოლი ამაზე ნაკლები ანტოლი არის ჩვენი S რაც გვაინტერესებს და თავის მხრივ მეტიანტოლია მეტიანტოლია აი ამ გასახულებაზე ახლა შეიძლება ზოგი და Abstrakto-ს გამოიყურება ეს ყველაფერი და ამას რა დათulisი ფიქრო ადამიანმა, მაგრამ ძალიან ხშიরাত მარტივი და სასრველი ინტეგრალი არის ეს ფუნქცია და ძალიან ხშიরাত შეგვიძლია ჩვენი ანალიზური მეთოდებით და იმითაც გვისწავლია მიუახლოვოთ კიდე რა და ზუსტად ვიპოვოთ ეს მნიშვნელობა და შესაბამისად დავადოთ ზედა და ქვედა ზღვარი აი ამ ეს სასრველი სიზუსტი და განვსაზღვროთ აი სად უნდა იყოს დაახლოებით მისი მნიშვნელობა. შეიძლება ზუსტად ვერ დავადგინოთ, მაგრამ შეიძლება რაღაც სიზუსtezე მეტი არც გჭირდება დას